ირაკლი კობახიძემ დღეს პირველი კომენტარი გააკეთა შეერთებული შტატების საელჩოს პოზიციაზე საქართველოში სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველო საქმიანობასთან დაკავშირებით. საელჩომ გასულ კვირას რადიო თავისუფლების კითხვას უპასუხა და თქვა, რომ შეშფოთებულნი არიან ამ სამმართველოს მუშაობით და სიცრუესა და მცდარ შეხედულებებზე საუკეთესო პასუხი მეტი სიტყვის თავისუფლებაა და არა იძულებით დამყარებული დუმილი. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ მისთვის საელჩოს განცხადება გაუგებარია, თუმცა ამბობს, რომ ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებთან დაკავშირებით მოლოდინის რეჟიმში არიან. ოპტიმიზმს ინარჩუნებენ და სტრატეგიული პარტნიორობის აღდგენასთან დაკავშირებით ამერიკული მხარის შემხვედრ პოზიციას ელოდებიან. ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარია, შეგვიძლია ყველაფერი თქვა. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ამერიკის საელჩო წინა ადმინისტრაციის პირობებში იყო ერთ-ერთი მთავარი, ვინც საქართველოში ცდილობდა ხელოვნურად სიძულვილის გაღვივებას, სიცრუის ტირაჟირებას და ეს პროცესები იყო სამწუხაროდ კოორდინირებული. აქედან გამომდინარე დაახლოებით ვეთქვი, რომ საელჩოს ეს განცხადება არის შემთხვევით გაუგებარი, თუმცა მათი საქმეა. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ არ დაუშვათ ქართულ საზოგადოებაში სიძულვილის გავრცელება.